მოგეცენ ება ჩვენ ახორციელებ პროგრამის ახალგაზრდულ მიმართულებით ჩვენ სპორტისა და ახალგაზრდული საქმეთა სამინისტროს აქტიურობას და მის მიზანი ადამიანი არ ჩაკრია პროცესია ეს იქნება ორივე მხარისთვის as long as it considers local culture in a social context. We will be shortly signed, we will keep our youth with the level of their potential. It's indeed very important to vision does. We work with young people who has the West Coast and youth sitting in front of me, so I keep it likely to dream in the future. My place is low for yes. ჩვენ მოვაწერეთ ხელი საერთაშორისო ორგანიზაციასთან World Vision-თან, რომელიც დიდი ხანია მოღვაწეობს საქართველოში ახალგაზრდები დური კუთხით ეხმარება ახალგაზრდული პროექტების დაფინანსებას. ჩვენ ბატონ პაულოსთან მოვაწერეთ მემორანდუმი თანამშრომლობის შესახებ, რომ ის რომ მომავალში გაგრძელდება ეს თანამშრომლობა უფრო მეტი ნაყოფიერებით და მე ვფიქრობ საქართველოში ახალგაზრდული კითხვით კიდევ ბევრია გასაკეთებელი და ამაში ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი უცხოელი პარტნიორები გვეხმარებიან. World Vision საქართველო ქვეყანაში არის 94 წლიდან და ამ წლების განმავლობაში ახალგაზრდებთან დაკავშირებული საკითხები ჩვენი ინტერესის სფერო იყო ყოველთვის. განსაკუთრებით ბოლო ხანებში ჩვენ უკვე ახალი სტრატეგიული მიმართულება დაგვეგმეთ, რომელიც კონკრეტულად ისახავს მიზნად ახალგაზრდების დახმარებას. თუმცა ჩვენი სტრატეგიული მიმართულება ასევე გულისხმობს სხვადასხვა სამინისტროებთან თანამშრომლობას, რადგანაც ჩვენ არ გვინდა დამოუკიდებლად ვაკეთოთ გარკვეული ინიციატივები. სპორტის და ახალგაზრდების სამინისტროსთან გარკვეული მოლაპარაკებების შედეგად გამოიკვეთა ინტერესი ახალგაზრდებისთან მიმართებაში გაგვეკეთებინა კონკრეტული პროგრამა, ამ შემთხვევაში ეს არის პროფესიული გადამზადების და ხელშეწყობის პროგრამა, რომელიც ფაქტურად ორივე, ასე ვთქვათ, მონაწილე მხარის ინტერესებს ითვალისწინებდა, რადგანაც ეს სამინისტრო მუშაობს ახალგაზრდებთან, ჩვენც ახალგაზრდებთან მუშაობთ და შესაბამისად გადავწყვიტეთ ხელი მოგვეწერა მემორანდუმისთვის, რომლის ხელმოწერა დღეს შედგა და მომავალში უკვე აქტიურად განვახორციელებთ ერთობლივ საქმიანობას. სპორტის და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს ინიციატივით მიმდინარე წელს ხორციელდება მოსწავლეთა პროფესიული ორიენტაციის ხელშეწყობის პროგრამა, რომლის განხორციელებაში ჩვენი პარტნიორი იქნება World Vision-ის წარმომადგენლობა საქართველოში. პროგრამა გულისხმობს ინტერაქტიული ვებგვერდის მომზადებას, სადაც განთავსდება პროფესიული ფსიქოდიაგნოსტიკური ტესტები სპეციალურად პროფესიის არჩევანის კუთხით და ასევე შეიქმნება სახელმძღვანელოები უახლესი ლიტერატურის ანალიზის საფუძველზე. ეს აღნიშნული ლიტერატურა გამოიყენება როგორც ევროპის, ისე ამერიკის მრავალ სკოლაში და ჩვენ გვინდა, რომ რაღაცა დავიწყოთ უკვე ამ თემაზე მუშაობა და ჩვენმა მოსწავლეებმა და ახალგაზრდებმა პროფესიული არჩევანი გააკეთონ სწორად იმ უნარჩვევების გათვალისწინებით, რაც მათ აქვთ.